Dres me akvari, imiton rom gamokhvada chemi piradi protesti da shevertre bev sva khals da kats, romsets igive protesti aks. Ra chekhva protestis formas chemtvis samases datvrto aks, rom samzarolo inventari moyazreba khaltan, asotsirdeba khaltan, da moyazreba khalis chakvris, vtkvat ertvar format, magram dges chven ak moaxtinet ertvaris versiam qolapres, da chakvris forma gadavaktsiet protestis format. Anu samzareulo inventari gamoiqenit rogorc protestis forma. Მე ვუერთები გამოდი მოძრაობას პროტესტის გამოთვამ ბოლო დროს გახშირებული ქალთა ვის და ძალადობის გამო ძალიან გული დამწყარო სამწუხარო დღევანდელ აქციას არც ერთი პოლიტიკოსი არ შემოვერდა და გამიხარდებოდა რომ პოლიტიკოსები ზრუნავდნენ იმ პრობლემაზე რომელსაც ქალთა ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა ქალები გამოკეტილები არიან მამების ძმების ქმრების მიერ სამზარეულოში სახლებში ბავშვებთან და არაძლევენ მათ საშუალებას რომ გამოვინეს საჯარო სივრცეში და თავიანთი სოციალური უფლებების განხორციელება მოახდინონ. სწორედ ამისთვის შევიკრიბა და ეს ხმაურთად ამას მოასწავდა რომ იმ უფლება ჩამორთმეულ ქალებს მივაწვნოთ ხმა რომ მათაც დაიწყონ სამოქალაქო აქტივობებში ჩაბმა.